Tbilisi sakalako sasamartloshi kartuli otsnebis dakavebuli tsevrebis protsesi 4 avgustostvis gadaido sasamartlom koalitsia kartuli otsnebis sam tsevs Merab Kachakhidzes Teimuras Sheqlashvilsa da Taril Kardavas ortviani tsilasari patimroba sheupharda mat brali sisxlis samartlis kodeksis 164 mukhli tsauqenes romlitas tvalsmaksuri garigebis tsarmoebas khulisqobs dakavebulebis advokatis ganxadebit sasamartlo protsesi dargvebebi tsarimarta. Gushindel video masalashi absolut urat განმარტებული არის კანონით როგორ ხდება შეწირულობის საწევრო შეტანა პოლიტიკური ორგანიზაციის ანგარიშზე. Ეს არის Merab Kachakhidze განმარტავდა კანონის და ტექნიკურ მოთხოვნებს როგორ ხდება ამის განხორციელება. Არანაირი უკანონობა იმ ვიდეო მასალებში არ არის. დააქტიურდა შინაგან საქმეთა სამინისტრო ახალი მინისტრის პირობებში, თუმცა ყველანი ჩვენ ამისთვის მზად ვართ და თავად Merab Kachakhidzes არის ამ ყველაფრისთვის მზად. Მე ვიცნობ მამაჩემს და ვიცი მისი განწყობა. Პროკურატურამ აპელირება გააკეთა იმ საკითხზე, თითქოს Merab Kachakhidze თავისუფალი რომ იყოს ხელშეუშლის გამოძიებას, ასევე შესაძლებელია მან ჩაედინოს ახალი დანაშაული, თუმცა ვერანაირი არგუმენტი თუ როგორ რახეთი შეიძლება ამ ადამიანს განახორციელოს, ვერანაირი დასაბუთება ვერ მოიტანა ამასთან დაკავშირებით.